ახალი შემთხვევა ქვეყანაში ინფიცირებულთა რაოდენობა 38-მდე იზრდება. სამარშრუტო ტაქსების მომსახურება დღეიდან იგრძალება, სატრანსპორტო კოლაფსი რეგიონებში და გადაჭედილი მეტრო და ავტობუსები დედაქალაქში. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს 12-ზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. კორონავირუსით ინფიცირებული 38 პაციენტიდან საქართველოში 4 ბავშვია, ანუ დაახლოებით 11%. ეს კი სხვა ქვეყნებთან შედარებით საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. მსოფლიოში მეცნიერები თანხმდებიან, რომ კორონავირუსი ბავშვებში არ არის ხშირი და ინფიცირების შემთხვევაში მოზარდებში ავადობა საკმაოდ მარტივი ფორმით მიმდინარეობს. რა ხდება საქართველოში? ეკა გაგუა განაგრძობს თემაზე საუბარს. ეკა, თუ აქვთ ქართველ ექიმებს ახსნა, რატომ არის საქართველო ამ შემთხვევაში გამონაკლისი და რას აჩვენებს მსოფლიო პრაქტიკა? ჩინეთში ჩატარებული კვლევების მიხედვით აქამდე ითვლებოდა, რომ ახალი კორონავირუსით მცირეწლოვანი ბავშვები ინფიცირდებოდნენ საკმაოდ იშვიათად და მათთან ეს დაავადება ძალიან მსუბუქად მიმდინარეობდა, თუმცა განსხვავებულ მონაცემებს ავრცელებენ ქართველი ინფექციონისტები და ეს არის სტატისტიკაზე დაყრდნობილი. საქართველოში სხვა ქვეყნებთან შედარებით ბავშვთა ინფიცირება საკმაოდ მაღალია. 34-დან 4 პაციენტი დადასტურებული კორონავირუსის შემთხვევის არის სწორედ მცირეწლოვანი ბავშვი. ერთადერთი დამაიმედებელი არის ის, რომ არც ერთი მათგანი მძიმე პაციენტი არ არის, მათ არ აქვთ გართულება ფილტვებზე და სტაბილურად მიმდინარეობს დაავადების განვითარება. როგორც ჰქონდა 0-დან 14 წლამდე სხვადასხვა ასაკით 4 ბავშვი, ჯერჯერობით ხრჩება 4 ბავშვი. ამ ბავშვების ჯანმრთელობის მდგომარეობა საბედნიეროდ სტაბილურია. ეს რას ნიშნავს? რომ მდგომარეობა უცვლელია და მათთან დაავადების პროგრესირება არ შეიმჩნევა. პრინციპში ჩაითვლება ეს შედარებით მაღალ პროცენტთან სხვა ქვეყნებთან განსხვავებით, მაგრამ ჯერ ნახოთ თუ არ შემოგვემატება ბავშვთა ასაკი, თავისთავად ეს პროცენტი დაიწევს. ბავშვები არის 34-დან 4 ბავშვია, რაც უჩვეულოდ მაღალი პროცენტია. საერთოდ ადრე ითვლებოდა, რომ ბავშვებს საერთოდ არ ემართებოდათ. შემდეგ თქვენს რომ არა ეს ფლათასი არ არის და ემართებათ, მაგრამ იშვიათად და ჩვენმა შემთხვევამ დაადასტურა საქართველოს, დაადასტურა რომ დიახ, ბავშვებს ემართებათ, ხშირად არა, მაგრამ 4 შემთხვევა 34-დან არც ისე ძალიან ცოტაა. საბედნიეროდ ბავშვების მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ჩვენ ასევე დღეს დილიდან ვესაუბრეთ პედიატრებსაც. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ამ წუთას იაშვილის ბავშვთა რესპუბლიკურ საავადმყოფოში. მიზეზი იმისა, თუ რატომ არის საქართველოში პროცენტულად უფრო მეტი ინფიცირებული ბავშვი ვიდრე სხვა ქვეყნებში, ამის მიზეზს ვერ ასახელებენ ვერც პედიატრები, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის სრულიად ახალი ვირუსი და რეალურად არ არის შესწავლილი, თუმცა იმედი აქვთ მათაც, რომ საქართველოში ამ ვირუსით დაავადებული ბავშვების მდგომარეობა სტაბილურია, რაც შეეხება იმ შემთხვევას, თუ კი მსგავსი შემთხვევები უფრო მეტი იქნება და ინფიცირებულ ბავშვთა რაოდენობა გაიზრდება, იაშვილში აცხადებენ, რომ ისინი მზად არიან ასეთი პაციენტები მიიღონ. პირველი მოლოდინი, რაც ყველა პედიატრს აქვს, არის იმ კვლევებზე დაყრდნობა, რომელიც დღემდე ჩატარდა ძირითადად ჩინეთში, სადაც ნაჩვენებია, რომ კორონავირუსის გავრცელება ბავშვებში არის ძალიან მცირე. ასევე ნაჩვენებია, რომ კორონავირუსის მძიმე შემთხვევები ბავშვებში პრაქტიკულად ერთეული იყო და ასევე ნაჩვენებია, რომ 10 წლამდე ასაკის არც ერთი გარდაცვალების შემთხვევა დაფიქსირებული არ არის. შესაბამისად, დღეისათვის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ასევე ექსპერტების აზრით, კორონავირუსის ეს ფორმა, ახალი კორონავირუსი ბავშვებში მიმდინარეობს შედარებით მსუბუქად და ასევე მათი სიხშირე ბავშვებში იშვიათია. თუ ჩვენი ქვეყნის მონაცემებს შევადარებთ, რა თქმა უნდა, განსხვავება პროცენტულად არის 4 პაციენტი 35-დან გაცილებით უფრო მეტია ვიდრე სხვა ქვეყნებში, თუმცა რა თქმა უნდა ეს ციფრი ძალიან ცოტაა, რომ სტატისტიკის რაღაც გარკვეულ განსხვავებაზე ვიმსჯელოთ. მსოფლიოში ახალ კორონავირუსთან დაკავშირებით რამდენიმე კვლევა არის ჩატარებული, მათ შორის რამდენიმე კვლევა ეხება სწორედ მცირეწლოვან ბავშვებს და ეს შედეგი, რომ ბავშვები ავადდებიან ამ ახალი ვირუსით საკმაოდ იშვიათად, სწორედ ამ კვლევების შედეგია, თუმცა როგორც უკვე გითხარით, საქართველოს ამ შემთხვევაში გამონაკლისია და პროცენტულად საქართველოში იმაზე მეტი არის დაავადებული მცირეწლოვანი ბავშვი, ვიდრე ზოგადად სხვა ქვეყნებში.
კაკაგუა საუბრობდა კორონავირუსით ინფიცირებული ბავშვების შესახებ. დღეს დილით კორონავირუსის 4 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა ქვეყანაში. ამგვარად COVID-19-ით ინფიცირებულების რაოდენობა 38-მდეა გაზრდილი. 3 ახალი პაციენტი საუნივერსიტეტო კლინიკაში არის მოთავსებული. მათგან მძიმეა 47 წლის ქალბატონის მდგომარეობა, რომელიც ექიმების ინფორმაციით საქართველოში 3 მარტს დაბრუნდა და მანამდე რამდენიმე ქვეყანაში მოგზაურობდა. მხოლოდ ამ კლინიკაში დღის ბოლომდე კიდევ 32 პაციენტის პასუხებს ელოდებიან ლაბორატორიიდან. ნინა მაჩაბელი მოგვაწვდის ბოლო მონაცემებს და გვეთქვის დადგენილია თუ არა წყაროები, რომელთანაც ახალ პაციენტებს ჰქონდათ შეხება. ოფიციალური მონაცემებით გაზრდილია კორონავირუსის სტატისტიკა, როგორც ინფექციური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორი მარინა ეზუგბაია გვეუბნება, 4 ახალი შემთხვევა დილისთვის უკვე ოფიციალურად დადასტურებული. ამ 4 ახალი შემთხვევიდან 2 იმყოფება ინფექციურ საავადმყოფოში, თუმცა მარინა ეზუგბაია არ ფლობს ინფორმაციას დანარჩენი 2 პაციენტის ადგილსამყოფელთან დაკავშირებით. ასევე მარინა ეზუგბაია გვეუბნება, რომ ამ ადამიანებთან ოფიციალურად უკვე დადასტურებულია დაინფიცირების წყაროები და ამ შემთხვევაში არ არის მეოთხეული გადადების შემთხვევები. სულ საქართველოს მასშტაბით კი 38 დაინფიცირებული პიროვნებაა, მათგან 30 კი იმყოფება ინფექციურ საავადმყოფოში. რაც შეეხება მათი ჯანმრთელობის მდგომარეობას, რიგ შემთხვევებში არსებობს გამწვავება ინფექციის, თუმცა როგორც მარინა ეზუგბაია გვეუბნება, ყველა მათგანი ექვემდებარება მკურნალობას. შემოგვემატა 4 ახალი ინფიცირებული დადასტურებული შემთხვევა და სულ გამოდის ქვეყანაში ამ პერიოდზე 38 დადასტურებული შემთხვევა. ამ 38-დან იცით რომ 31 ჩვენს ცენტრშია. ისტორია ასეთია. ეს არის ერთ-ერთი ჩვენთან დადასტურებული პაციენტის კონტაქტები. მათი ზოგადი მდგომარეობა ჯერჯერობით ყოველთვის ვლაპარაკობ, რომ დასაწყისში თუ დაავადება არ დაიწყო მძიმედ, მაშინ გარკვეულწილად სტაბილური სიტუაცია გვაქვს ხოლმე დასაწყის პერიოდში. აი ასეთი სიტუაცია ამ 2 ახალ ინფიცირებულთან, მათთან შეინიშნება მხოლოდ ტემპერატურის მატება დაბალი ციფრებით, სადღაც 37-დან 37.5-მდე და მინიმალურად გამოხატული კლინიკა. კლინიკაში ამ ეტაპზე წევს 32 პაციენტი, აქედან 3 არის დადასტურებული, 19 ერთი პაციენტის მდგომარეობა მძიმეა. ქალბატონის, მეორე პაციენტის ასევე წარმოადგენს საშუალო ასაკის ქალბატონს და მისი მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა. აქაც პნევმონია დადასტურდა, როგორც პირველ შემთხვევაში ბონხრივი, მესამე დადასტურებულია ბატონი, ქალბატონი მეორე, რომელიც შემოყვანილია გუშინ, ის კონტაქტში იყო 11 რიცხვში კორ დადასტურებულთან, რომელიც დადასტურდა 11-ში და მისი ოჯახის წევრია მესამე ბატონი, რომელიც არიან ცოლ-ქმარი. თუ ჯაჭირდა ქვეყანას და ჩვენ მოსახლეობას, მივიღებთ ყველა 2 სულს, რომელიც იქნება ინფიცირებული ან ცხელებით მიმდინარე. 32 პაციენტი გვიწევს, გაგზავნილი გვაქვს ლუბგარის ლაბორატორიაში ნიმუშები, ველოდებით პასუხებს. მე შეგახსენებთ, რომ დილის ოფიციალური მონაცემებით 4 ახალი დადასტურებული შემთხვევა კორონავირუსის, ამ დროისთვის კი საქართველოს მასშტაბით სულ 38 დაინფიცირებული პიროვნება, მათგან 30 კი ოფიციალურად ინფექციურ საავადმყოფოში იმყოფება, მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის სტაბილური და ექვემდებარება მკურნალობას. ნინა მაჩაბელი საუბრობდა ახალი ინფიცირების შემთხვევების შესახებ. ქვეყანა კი турბულენტურ ზონაში შედის, ამ განწყობით მივიდნენ დღეს ხელისუფლების წარმომადგენლები მთავრობის ადმინისტრაციაში, სადაც უწყებათა შორის საბჭოს მორიგის ხდომა იმართება. არა გამორიცხული დღეს მთავრობამ ახალი შეზღუდვები და აკრძალვები დააწესოს კორონავირუსთან საბრძოლველად, თუმცა საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებას ხელისუფლება ჯერჯერობით ისევ არ ჩქარობს. ნინო სამყურაშვილი ჩაგვრთვება ახლა პირდაპირ ეთერში ამ თემით. ნინო, რა განცხადებები კეთდება დღეს ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან? დიახ, კორონავირუსის შეკავების ეტაპიდან ქვეყანა უკვე გავრცელების ეტაპზე გადადის. ასეთი არის დღეს განცხადებები, რომელსაც ხელისუფლების წარმომადგენლები აკეთებენ. ისინი ამბობენ, რომ შესაძლოა კორონავირუსით დაავადებულთა რაოდენობა მოიმატოს და ეს ბუნებრივია, რადგანაც უკვე ქვეყანაში დაფიქსირებული არის მეოთხეული შემთხვევებიც, მაგრამ დღეს ყველა, ვინც აქ მოვიდა და ვინც წინასწარ გააკეთა კომენტარი, ვიდრე საკოორდინაციო საბჭოს ხდომა დაიწყებოდა, ამბობდნენ, რომ საგანგებო მდგომარეობის შემოღება ქვეყანაში ჯერჯერობით აუცილებელი არ არის. დაფიქსირებული გვაქვს მხოლოდ 34 შემთხვევა, შესაძლოა ეს
რაოდენობა გაიზარდოს, მაგრამ კრიტიკულ რაოდენობას არ ველოდებით. მაგრამ შევდივართ ეგრეთ წოდებულ турბულენტურ ფაზაში, როცა შიდა გავრცელების ფაქტები იქნება მეტი, ამიტომ გვჭირდება მეტი მობილიზება. ჩვენ უნდა მზად ვიყოთ ყველაზე უარესი სცენარისთვის, რომ მივიღოთ ნაკლები ზიანით უკეთეს შედეგი. ბავშვები რისკში არ არიან, მაგრამ ეს ანიშნავს იმათ, რომ მათზე არ ვიზრუნოთ, ისე რომ კონტროლით, რეგულაციების, დაცვის მექანიზმებიც, რა თქმა უნდა, გავრცელდება მათზე. ეს ვითარებიდან გამომდინარე, თუმცა საგანგებო მდგომარეობის წესთა უმეტესობა პრინციპში უკვე მოქმედებს. საკოორდინაციო საბჭოს ხდომა ამ დროისთვის უკვე არის დასრულებული, მას პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია ხელმძღვანელობდა და მედიასთან მინისტრებიც და ასევე დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელებით სავარაუდოდ ჩამოვლენ და დამატებით განმარტებებს გააკეთებენ იმაზე, თუ დღეს რა შეზღუდვები შეიძლება დაწესდეს ქვეყანაში კორონავირუსთან დაკავშირებით, მაგრამ როგორც გითხარით, ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამ ეტაპზე საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება აუცილებელი არ არის, რადგანაც ის ზომები, რაც უკვე მიღებული არის, ეს ნიშნავს, რომ ნაწილობრივ ქვეყანაში მაინც არის საგანგებო მდგომარეობა გამოცხადებული, რა თქმა უნდა, როგორც კი ჩამოვლენ აქ მინისტრები ან დაავადებათა კონტროლის ცენტრის წარმომადგენლები, ჩვენ პირდაპირ ეთერში ისევ დაგიბრუნდებით. ნინო სამყურაშვილი გვერდებოდა მთავრობის ადმინისტრაციიდან, სადაც ამ წუთებში უწყებათა შორის საბჭოს ხდომა გრძელდება. ჯანდაცვის სამინისტრი კი მომდევნო კვირის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსის გავრცელების პიკს ელოდება, რა დროსაც ეკატერინე ტიკარაძის თქმით ინფიცირებულთა რაოდენობა შესაძლოა 100-მდე გაიზარდოს. მიუხედავად ამისა, ვირუსის დრამატულ გავრცელებას არ პროგნოზირებს ინფექციური საავადმყოფოს ხელმძღვანელი თენგიზ ცერცვაძის თქმით, პიკურ ეტაპზე გარდაულად იქნება შემთხვევები, როცა ინფიცირების ზუსტი ისტორიის აღდგენა ვეღარ მოხერხდება და ეს ეპიდემიურ კონტროლს უკიდურესად გაართულებს. იმის ვარაუდი, რომ შეიძლება ჩვენ რომელიმე წყაროს დადგენა და დადასტურება ვერ მოვახერხოთ, რა თქმა უნდა არსებობს, რაც გამოიწვევს იმას, რომ გვექნება გარკვეული პიკი და ეს პიკი შეიძლება იყოს 80-დან 100 მოქალაქემდე, თუმცა ეს არ გვაძლევს ჩვენ არანაირი პანიკის საფუძველს, ვინაიდან ჯანდაცვის სისტემა დღესდღეობით არის სრულიად მზად. ეს არ არის ჯერ ეპიდემიის ის ეტაპი, როდესაც ეგრეთ წოდებული მეოთხეული გადაცემა, ანუ როდესაც ადამიანი ხდება ალბათ და მან არ იცის კატეგორიულად ვის აქვს კონტაქტი. ვითომ თვლიან რომ ეს ბოლო პაციენტი შესაძლოა ამას გავდა, მაგრამ თლათ არ გავდა, იმიტომ რომ მან მაინც იცის. 34-დან 4 ბავშვია, რაც უჩვეულოდ მაღალი პროცენტია, საერთოდ ადრე ითვლებოდა რომ ბავშვებს საერთოდ არ ემართებოდათ. შემდეგ თქვეს რომ არა ეს თლათ ასე არ არის და ემართებათ, მაგრამ იშვიათად და ჩვენმა შემთხვევამ დაადასტურა საქართველოს, დაადასტურა რომ დიახ, ბავშვებს ემართებათ. უახლოეს დღეებში მე პირადად ველი მატებას, მაგრამ არა დრამატულ მატებას. დღეიდან მთელი საქართველოს ტერიტორიაზე მიკროავტობუსებით მგზავრების გადაყვანა აკრძალულია. კორონავირუსის საფრთხის გამო დედაქალაქში გაურკვეველი ვადით გაჩერებულია ყვითელი მიკროავტობუსების მომსახურება. თბილისელებს გადაადგილებისთვის 2 საზოგადოებრივი ტრანსპორტი რჩებათ, ავტობუსები და მეტრო. თუმცა ორივე მათგანი დილიდან გადატვირთულია. შესაბამისად, ვირუსით დაინფიცირების რისკი ამ აკრძალვის შემდეგ არათუ შემცირდა, არამედ მეტროსა და ავტობუსების შემთხვევაში გაიზარდა კიდეც. თათია წოწონავა განაგზობს თემაზე საუბარს ახლა პირდაპირ ეთერში. თათია, რა საფრთხეზე საუბრობენ მგზავრები და გრძნობენ თუ არა თავს ისინი დაცულად გადაჭედილ საზოგადოებრივ ტრანსპორტში? თბილისში დილიდან არის სატრანსპორტო კოლაფსი, ჩვენ რამდენიმე ლოკაციაზე მუშაობთ და მგზავრები ამბობენ, რომ რეალურად ახლა მუნიციპალური ტრანსპორტი გადაიქცა ვირუსის გავრცელების მთავარ წყაროდ, ვინაიდან მას შემდეგ, რაც მთავრობამ აკრძალა მიკროავტობუსების გადაადგილება, მგზავრთა ნაკადი ბუნებრივია, იძულებულია რომ გამოიყენოს დანარჩენი 2 მუნიციპალური ტრანსპორტი, გულისხმობ მეტროს და ავტობუსს. შესაბამისად, მგზავრების რაოდენობა ბევრად იმატა, თუმცა ავტობუსების რაოდენობა კვლავ რჩება იგივე. შესაბამისად, მოსახლეობას შიშობენ, რომ ვინაიდან მათ უწევთ ავტობუსში მჭიდრო კავშირში ყოფნა ერთმანეთთან, ასე უფრო მარტივი იქნება უბრალოდ ვირუსის გავრცელება. პარალელურად კი მეტროშიც იგივე მდგომარეობაა. დილიდან მგზავრთა ნაკადი არის განსაკუთრებით მომატებული, ერთმანეთთან მჭიდროდ არიან ისინი კავშირში. შესაბამისად, მთავრობის არგუმენტი, რომ მათ იმის გამო აკრძალეს მიკროავტობუსები, რომ შეემცირებინათ მჭიდრო კავშირში მოსახლეობა, ეს არ მუშაობს და ახლა რეალურად ბევრად უფრო რთული ვითარება არის დედაქალაქში, ვიდრე აქამდე იყო. დილას რომ გამოვედი, შვილო ერთმანეთზე იზიდა ხალხი. რამდენად ახერხებთ მგზავრები დისტანციაში ყოფნას? არაფერი პრობლემის არის.
ძალიან ახლოს ვიყავით ერთმანეთთან, აზრი არა. ავტობუსებს შეეთყო, რომ ხალხი მოემატოდა. მე რაც არ მესმის, რატო არ გაზარდეს ავტობუსების რაოდენობა ჯერ გაეზარდათ, მე აეკრძალათ მარშრუტები, სამარშრუტო ტაქსები და თორე ეხლა მიაწყდება ყველა მეტროს და უარესი გამოვა, უარეს შედეგს მივიღებთ. ეხლა მიკროავტობუსები საკრძალოა ძალიან ბევრ მოქალაქეს უამრავი პრობლემა შეექმნა, იმიტომ რომ ზოგი ისეთ ადგილას ცხოვრობს, ფიზიკურად ვერ უახლოვ მიდის დანიშნულების ადგილამდე მიკროავტობუსის გარეშე. არასდროს არ იყო ამდენი ხალხი და რა ვიცი. ეხლა მათი არგუმენტი იყო, რომ დისტანცია უნდა დაიცვანო და ამიტომ გზავნოთ მიკროავტობუსებს. ავტობუსში რამდენად არის ახლა დისტანცია? დისტანცია ახლა რა თქმა არ იქნება, ხო არა? არაფერი დისტანცია არ არის. ჩვენთვის ხარ შეუქმნია მიკროავტობუსების. აი რა სახის დისტანცია? აი, როგორ დღეში ვარ? სამი ტრანსპორტი უნდა გამოვიცვალო. ანუ აქამდე გადაადგილდებოდი მიკროავტობუსი. აქამდეც გადავადგილდებოდი, გააჩნია რა შემთხვევაში. აი მე ძლივს მოვედი 9 საათზე აქ ვარ ხოლმე, 9:30 საათი. გადაადგილება არ არის და არ შეიძლება. არ არის საკმარისი ავტობუსები? არა. პრემიერ-მინისტრის ბრძანებით დღეიდან მთელი ქვეყნის მასშტაბით მიკროავტობუსების გადაადგილება არის აკრძალული, თუმცა ამ დრომდე ავტობუსების რაოდენობა არ არის გაზრდილი, შესაბამისად მათვისაც ამ დრომდე უწევს სამსახურში სიარული, მათთვის დღეს თბილისში გადაადგილება განსაკუთრებით რთულია. თათია წოწონავა საუბრობდა თბილისში შექმნილი სატრანსპორტო პრობლემების შესახებ და სატრანსპორტო კოლაფსია რეგიონებშიც, ვინაიდან აკრძალვები ეხება საქალაქთაშორისო სამარშრუტო ხაზებსაც და შიდა ტრანსპორტირებასაც. რეგიონებიდან დედაქალაქში ჩამოსვლა საზოგადოებრივი ტრანსპორტით შეუძლებელია, გამონაკლისი მხოლოდ თბილისი რუსთავის მიმართულება, აქ მიკროავტობუსების შემცირებული რაოდენობა ისევ აგრძელებს მგზავრების მომსახურებას. რა ხდება რეგიონებში, უფრო მეც ნათია ქოქოსაძე მოგვიყვება რუსთავიდან. ნათია, რეგიონებში თუ მაინც გრძნობენ მგზავრები თავს დაცულად შეზღუდვების გამო და როგორ უყურებენ შექმნილ ახალ რეალობას? დიახ, სატრანსპორტო შეზღუდვები დღეს დილიდან უკვე რუსთავშიც მოქმედებს, თუმცა ამის მიუხედავად რუსთავის მოსახლეობა თავს დაცულად მაინც ვერ გრძნობს. ისინი ჩვენთან საუბარში აცხადებენ, რომ მგზავრები, რომლებიც აქამდე მიკროავტობუსებითაც გადაადგილდებოდნენ, ახლა უკვე სრულად მუნიციპალური ტრანსპორტით გადაადგილდებიან ქალაქის შიგნით. ეს კი დაინფიცირების რისკებს არათუ ამცირებს, არამედ ზრდის. ქალაქის შიგნით მგზავრების გადაყვანას მხოლოდ და მხოლოდ მუნიციპალური ტრანსპორტი ახორციელებს და მიკროავტობუსები უკვე აღარ გადაადგილდებიან. ასევე შეწყვეტილია მოძრაობა რუსთავიდან რეგიონების მიმართულებით და პირიქით რეგიონებიდან რუსთავის მიმართულებით, ხოლო რაც შეეხება რუსთავიდან თბილისამდე მოძრავ მიკროავტობუსებს, მათ შეზღუდვა მხოლოდ ნაწილობრივ შეეხოთ და არსებული ავტოპარკიდან მხოლოდ ნაწილი აგრძელებს რუსთავიდან თბილისის მიმართულებით მგზავრების გადაყვანას. მეტი რისკი, იქ მეტი ხალხი ზის და უფრო სიახლოვე გვაქვს და კონტაქტი გვაქვს ადამიანებთან. ხა რითი უნდა გადაადგილდეთ თქვენ? არ ვიცი, საღამოთი მე ხან 10 საათზე, 11 საათზე მკეტავ აგერ საცხოს. რითი გადავადგილდები? კალაძე გამომიგზავნი საქართველოს რუსთავის მერი თვალით არ მყავს ნანახი ვინ არის. მესმის ვირუსია მსოფლიოში მძინვარებს ეს ვირუსი, ხო? და ხალხი ვართ ასეთ დღეში. პირბადებიო, ხელთათმანებიო, სად გვაქვს პირბადე? შევდივართ და აფთიაქარები რო არ დაიღალონ ლაპარაკით, გამოკრული აქვს ტრაფარეტი, პირბადეს, პირტი, ასეთი რაღაცები არ გვაქვს. რითი დავიცათ თავი? გამოვაცხადონ მაშინ каранტინი, არც სამუშაოებიც დაკეტონ მაშინ და დავსხდებით. და ვუბრუნდებით მთავრობის ადმინისტრაციას, სადაც დაასრულდა უწყებათა შორისი საბჭოს ხდომა და შეგვიძლია მოვისმინოთ ახლა განცხადებები. უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭო მუშაობას განაგრძობს ცოტა განსხვავებულ რეჟიმში, რომელიც ითვალისწინებს ცალ-ცალკე ჯგუფების შეხვედრას. ეხლა 11 საათზე შედგა შეხვედრა ჯანდაცვის ჯგუფთან. დღის განმავლობაში იქნება შეხვედრები ეკონომიკურ ჯგუფთან, უწყებათა შორისი კომისიის წევრების და ასევე რა თქმა უნდა სამართალდამცავ და მარცხესრიგის ჯგუფთან, რომელიც ასევე მოგვიანებით გაიმართება დღის განმავლობაში. პრემიერ-მინისტრმა მოისმინა ინფორმაცია იმის შესახებ თუ რა ვითარება კორონავირუსის თვალსაზრისით ქვეყანაში, ასევე მან მოისმინა ინფორმაცია იმის თაობაზე თუ რა დამატებითი სიმძლავრეები იქნა მოძიებული ჯანდაცვის სისტემაში იმისათვის, რომ ჩვენ მზად დახვდეთ შესაძლო გართულებებს. დღეისათვის, როგორც იცით, დღეის მდგომარეობით ინფიცირებულთა დადასტურებულმა რაოდენობამ შეადგინა 38 ადამიანი. უმეტესობა მათგანის ჯანმრთელობა არის დამაკმაყოფილებელი და ყველა პაციენტის მდგომარეობა სტაბილურია. მათ უტარდებათ შესაბამისი მკურნალობა, შესაბამისი
პროტოკოლებით. ასევე მიეწოდა საკოორდინაციო საბჭოს ინფორმაცია, რომ კარანტინში დღეისათვის იმყოფება 1261 ადამიანი, ხოლო სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ არის 216 პირი. მათთან მიმართებაში ხორციელდება ყველა განსაზღვრული ღონისძიება. პრემიერ-მინისტრმა ასევე მიიღო ინფორმაცია ჯანდაცვის მინისტრისგან თუ რა ვითარება მდგომარეობაში სწრაფი ტესტირების თვალსაზრისით და ასევე დამატებითი ტესტირების შესაძლებლობების გაზრდისათვის ქვეყანაში. ეს არის ძირითადად ის ინფორმაცია, რომელიც მინდოდა მომეწოდებინათ თქვენთვის. ასევე მინდა გითხრათ, რომ იმისათვის, რომ უზრუნველყოთ თქვენი დაცულობა, საქართველოს მთავრობის ადმინისტრაცია გადადის განსხვავებულ რეჟიმზე ბრიფინგების ტრანსლირებისა. აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო პირველ არხს, საზოგადოებრივ მაუწყებელს, რომელმაც მოგწა იმის საშუალება, რომ თითოეულ მაუწყებელს ჰქონდეს საშუალება მიიღოს საერთო სიგნალი, რომლითაც თქვენ შეძლებთ ჩვენს მიერ გავრცელებული ინფორმაციის მიღებას და გავრცელებას და ასევე რა თქმა უნდა თქვენ გექნებათ საშუალება წინასწარ მოაწოდოთ ჩვენს პრესსამსახურს შეკითხვები, რომელზეც ჩვენ ამომწურავად გაგცემთ პასუხს და რა თქმა უნდა გვესმის, რომ ეს საქმიანობა მოითხოვს ოპერატიულობას და აქვე გეტყვით, რომ ოპერატიულ რეჟიმში შეიქმნება სპეციალური საკომუნიკაციო პლატფორმა და ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ თქვენ შეკითხვას უპასუხოთ. ეს არის ინფორმაცია, რომელიც ამ ეტაპისთვის მინდოდა მომეწოდებინა და შემდგომ ჯანდაცვის მინისტრიც იქნება თქვენს წინაშე, რომელიც უფრო დეტალურად გაგცევს ჯანდაცვის ჯანდაცვის მინისტრი იქნება, რომელიც დამატებით პასუხს გაგცემს. ეკონომიკური ჯგუფის შეხვედრა იქნება ზუსტად 1 საათში ამ საკითხებთან მიმართებაში, შემდგომ მოგაწვით ინფორმაციას სტატუს quo-ს დაკავშირებით. ეტაპობრივად მე ვსაუბრობ იმაზე, რომ დღეს ეხლა ქონდა ჯანდაცვის ჯგუფის შეხვედრა, კონცენტრირდებით ჯანდაცვის თემებზე, შემდგომ გვექნება ეკონომიკური ჯგუფის შეხვედრა, სადავართ ამის შემდგომ გიპასუხოთ გადაწყვეტილებებზე და დინამიკაზე მოგაწოდოთ ინფორმაცია და ანალოგიური შეხება შემდგომ სამართალ დამცველს. მადლობა. მოგესალმებით, დღეისათვის თქვენ როგორც იცით დაგვიფიქსირდა კიდევ დამატებით 4 შემთხვევა. ამ ფაქტს აქვს ერთი დადებითი მხარე ისევ ის, რომ ჩვენ კვლავ ვიცით თუ რომელი კლასტერიდან არიან ეს პაციენტები. 2 პაციენტი მოთავსებული არის ინფექციურ საავადმყოფოში და 2 პაციენტი მოთავსებული არის პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში. მათი მდგომარეობა ამ ეტაპისთვის არის სტაბილური, მოხდა სიმპტომების გამოვლენა და შემდეგ ლუბგარეთ ლაბორატორიის მიერ დადასტურება, რომ ისინი არიან კორონავირუსის მატარებლები. 38 პაციენტი, უბრალოდ პირველი პაციენტი, რომელიც ჩვენ გვყავდა კორონავირუსით, მისი მდგომარეობა სტაბილურია და რეციდივი ამ ეტაპისთვის გამოვლენილი არ არის. ის კვლავ აგრძელებს თვითიზოლაციაში ყოფნას და იმყოფება ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ. 3 პაციენტი, რომლის მდგომარეობა შედარებით ყურადსაღები არის, მათი მდგომარეობაც არის სტაბილური და ჩვენ გვაქვს ამ შემთხვევაშიც დამაიმედებელი პროგნოზი, რამდენიმე დღეში გვეცოდინება უფრო მეტი დეტალი მათი ჯანმრთელობის შესახებ. ჩინეთიდან რა ეტაპზე არის რომ ვიხართ და რას გულისხმობს ეს აგრესიული ტესტირება, როდიდან დაიწყება? იქედან გამომდინარე, რომ ჩვენ ვაკვირდებით რამდენიმე ქვეყნის მაგალითს, თუ როგორ მართავენ ისინი ეფექტურად კორონავირუსის გავრცელებას და შემდეგ მის მკურნალობას, ვიღებთ სხვადასხვა მიმართულებით გადაწყვეტილებებს. კორეა არის ის ქვეყანა, რომელმაც აგრესიული ტესტირების საშუალებით მოახდინა ძალიან ბევრი ფაქტის ადრეულ ეტაპზე გამოვლენა და შემდეგ ყოველივე ამის ეფექტური მენეჯმენტი. ჩვენ გვაქვს მოლაპარაკებები როგორც კორეასთან სახელმწიფო დონეზე, ასევე ჩინეთთან სახელმწიფო დონეზე. მოლაპარაკებები მიმდინარეობს და გვაქვს იმის დამაიმედებელი პასუხები, რომ კვირის ბოლოს ჩვენ შეგვეძლება კონკრეტულ რაოდენობებზე საუბარი. ჩვენი საელჩო უზრუნველყოფს ამ ტვირთის ჩამოტანას საქართველოში და საჭიროების შემთხვევაში, როდესაც უკვე მოსახლეობის რაოდენობაში ჩვენ დავაფიქსირებთ გარკვეულ უკონტროლო ზრდას, გვექნება იმის რესურსი, რომ მოვახდინოთ მოსახლეობის მასიური ტესტირება კორონავირუსზე.
ფორმები რო იყოს სანგარებული. რას ნიშნავს? და შეიძლება სახლში უმკურნალოდ და აღარ იყოს საავადმყოფოში გადაყვანა თუ ადრეულ ეტაპზე დაუდგინდა ამას. არა, აგრესიული ტესტირება არ გულისხმობს იმას, რომ ადრეულ ეტაპზე გამოვლენილი კორონავირუსი მიმდინარეობს უფრო მსუბუქად. აგრესიული ტესტირება უბრალოდ გულისხმობს ყველა იმ კლასტერის მოცვას და უფრო მეტად ზუსტ ცოდნას თუ რომელ ჯგუფში არის გავრცელებული კორონავირუსი. მსგავსი ტესტირებები მიმდინარეობს ასევე გრიპის ვირუსზე და ეს არის ზოგადად მიღებული პრაქტიკა, როდესაც ჩვენ ვაიდენტიფიცირებთ თუ არის თუ არა ქვეყანაში ეპიდემია. კორონავირუსის სახლში მართვა გულისხმობს იმას, რომ თქვენ იცით 80-დან 82%-მდე ვირუსის მიმდინარეობა არის მსუბუქი და სწორედ ისეთი პაციენტები, რომელთაც ექნებათ მსუბუქად გამოვლენილი ფორმები, ისინი მიიღებენ სახლში ოჯახის ექიმის მომსახურებას. რეკომენდაცია განათლებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ არის ამ ნაწილში ხომ კითხვები, რომ სწავლა პირველ აპრილს სავარაუდოდ ვერ გაგრძელდება და პარალელურად არის პრობლემები, რამდენად მისცემს შესაბამის განათლებას დისტანციური სწავლება მოსწავლეებს. რეკომენდაცია ცალსახად დამოკიდებული არის ვირუსის გავრცელებაზე ჩვენს ქვეყანაში. იქედან გამომდინარე, თუ ჩვენ გვექნება მაღალი მატება, ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ გავცემთ რეკომენდაციას, რომ სწავლა იყოს შეჩერებული და გადავადებული კიდევ ერთხელ. რაც შეეხება დისტანციურ სწავლებას, ამასთან დაკავშირებით განათლების სამინისტრო ინტენსიურად მუშაობს და ჩვენ შევეცდებით, რომ ეს წელი ჩვენ ბავშვებისთვის ჩამთავრდეს აკადემიური სრული მოსწრებით. სად მოხდება ეს ტესტირება, რომ პროცესი რა ხდება? ყველა კლინიკაში იქნება თუ მუგარიყო ვეღარა უამდეს. ამასთან დაკავშირებით ასევე ჩვენ ვამზადებთ კონკრეტულ გეგმას და კონკრეტული გეგმის შემდეგ, მას შემდეგ რაც ოჯახის ექიმებიც ჩაერთვებიან პროცესში, გაწერილი დეტალური გეგმა გახდება საზოგადოებისთვის ცნობილი. 4 განვითარებული სახელმსაუბრები თქვენ ორი ინფექციური საავადმყოფოში მოყვება, შეგეთქვით დამატებით ისორებამიანი თქვა სად არის, რომელ რეგიონშია და თქვით ასევე ის რომ ცნობილი არის ოთხი დაინფექციების წყაროები, ანუ განეკუთვნებიან თუ არა ისინი ჩვენთვის ამ დრომდე ცნობილ არის. ეს 4 პაციენტი განეკუთვნება ჩვენთვის ამ დრომდე ცნობილ კლასტერს, 2 პაციენტი იმყოფება ინფექციურ საავადმყოფოში, 2 საუნივერსიტეტო კლინიკაში. შიდა გავრცელებასთან დაკავშირებით, როცა არის აქტიური საუბარი, მოლოდინები რამდენად არის შესაძლებელი პროგნოზის გაკეთება, როდიდან ელოდებით ამას და კიდევ ერთხელ თუ შეიძლება მოქალაქეებს რომ აუხსნათ, როგორ უნდა ავარიდოთ, შევამციროთ ყოველ შემთხვევაში შიდა გავრცელების მასშტაბი. სოციალური პასუხისმგებლობა და სოციალური დისტანცირება ეს არის ყველაზე ეფექტური ხერხი, რითაც ჩვენ შეგვიძლია ავარიდოთ ჩვენი მოქალაქეები, ჩვენი ოჯახის წევრები ვირუსის გავრცელებას. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ მოგმართავთ გთხოვნით, გაითვალისწინოთ ყველა ის რეკომენდაცია, რომელსაც ჯანდაცვის სამინისტრო იძლევა. სოციალური დისტანცირების აუცილებლობაზე არის, თუმცა ეს განსხვავებული სურათი ნახა საზოგადოების ნაწილმა იმ მუნიციპალურ ტრანსპორტში, რომელიც მოძრაობს და არ არის მართლმსაჯულებელი. ამ შემთხვევაში რა იქნება დამატებითი რეკომენდაცია და ზოგადად აქ რამდენად არის გასული რისკებისგან საზოგადოება, იმიტომ რომ არ არის რაღაც ნაწილი საფასურო ტაქსების შესაბამისად მოუხდა ხალხის რაოდენობამ იმ მუნიციპალურ ტრანსპორტში ავტობუსი იქნება ეს თუ მეტრო. კი, ჩვენ ყოველდღიურად ვაკეთებთ სტატისტიკას, თუ როგორი ნაკადები არის მუნიციპალურ ტრანსპორტში, შესაბამისად მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ იმ რეგიონებში და იმ მონაკვეთებზე, სადაც შეინიშნება მგზავრების მოჭარბებული რაოდენობა, იქნება დამატებული ავტობუსები. თუ არ როგორი მუშაობენ ესენი რამდენი ადამიანია გამოყოფილი ამისთვის და სქემა როგორია, ანუ თვითონ უნდა მიმართონ ხარდასმულებმა თუ არსებობს რაღაცა ბაზა და მეორე მიმართულება კიდე ამ თემის, ანუ ევროპულმა საქართველოს მიმართა დაავადებათა კონტროლის ცენტრო მოხალისეთა ჯგუფების შექმნა უნდა და რა რეკომენდაციები იქნება ასეთი
გაგცემთ პასუხს. ჯანდაცვის სამინისტროში ჩვენ გვაქვს ბაზა, რომელიც მოიცავს ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტების, ჩვენი მოქალაქეების სიას, ასევე იმ პენსიონერების სიას, რომლებიც არიან მარტოხელები და რომლებიც იმყოფებიან მაღალ რისკ ჯგუფში. მიღებული იქნა გუშინ გადაწყვეტილება, რომ საქართველოს ფოსტა ინტენსიურად ჩაერთვება სახელმწიფოსთან ერთად ყოველივე ამის აღსრულებაში. დღეს პირველ საათზე სამინისტროში გვექნება დეტალური შეხვედრა და განხილვა, თუ როგორი სქემით მოხდება ამ ადამიანებისთან დაკავშირება და შემდეგ მათგან ჩვენთან უკავშირი და რა ფორმატში იმუშავებს საქართველოს ფოსტა უკვე მთავრობის დავალებით ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოებისთვის. რაც შეეხება მოხალისეებს, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მოხალისეებს ჰქონდეთ ჩატარებული შესაბამისი ინსტრუქტაჟი. ამ ეტაპისთვის მოხალისეების ჩართულობა შეიძლება იყოს სარისკო, ვინაიდან მათ არ აქვთ გავლილი ყოველივე ეს რეკომენდაციები. ჩვენ პირველ რიგში ვიზრუნებთ, რომ მათ მიიღონ შესაბამისი ინფორმაცია, როგორ უნდა იყოს მათი გადაადგილება უსაფრთხო, ხოლო ამის შემდეგ უკვე კონტროლირებადი იქნება ჩვენთვის თუ რას გააკეთებენ. ამ შემთხვევაში ჩვენ მივიღებთ გადაწყვეტილებას და ისინი იქნებიან სპეციალურ რგოლებთან მიბმულები. არა, ეს არ არის მესამეული გადაცემა, ეს არის ცნობილი კლასტერი. ამ სასტუმროს თანამშრომლები, როგორც მე გუშინ წინ მოგახსენეთ, ჩეხის ტურისტის ინფორმაციის შემდეგ იმყოფებიან იზოლაციაში, ოღონდ მათ ჯერ არ აქვთ გამოვლენილი სიმპტომები. საზოგადოებას არ აქვს პანიკის საფუძველი ამ პაციენტთან დაკავშირებით, ვინაიდან მასთან მიმართებაში სიტუაცია კონტროლირებადია. ამ ეტაპზე დღეის მდგომარეობით ეს არ დგას განხილვისაგანად, ვინაიდან იცით, რომ ყველა მოქალაქე, ვიზეც არის ეჭვი, არის იზოლირებული და იმ ვირუსის გავრცელება არის კონტროლირებადი, თუმცა გარკვეულ ნიშნულთან მისვლის შემდეგ შეიძლება განვიხილოთ ეს საკითხი. მაგრამ სასტუმროს პრობლემები დიდი სეგმენტი ხებით ამ შემთხვევაში თუ არის და არ არის ეს არ ეხება კონჯაურის შემთხვევას ეს თბილისში და ესეც სასტუმროს ფლობელს და ისინი თუ არიან ამ დროისთვის თბილისის სასტუმროს ფლობელი ეს არის ჩვენთვის ერთ-ერთი კლასტერი და შესაბამისად მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის სტაბილური და აკონტროლებს დაავადებათა კონტროლის ცენტრი. კი. დიახ. მადლობა. კონკრეტულად რომელ ცნობილ კლასტერს განეკუთვნებიან ეს ადამიანები და მათი შემქმნელობაში იმყოფებების სუალის დადგენილი. ნუ იმედი ახლა გვარების დასახელებას არ მომთხოვთ, ხო? კიდევ ერთხელ მიმეორებ, ეგ კითხვები იყო დასმული, ყველა ვინც არის შემხებლობაში და ყველა დანარჩენ შეუძლია წნარად იყოს, იმიტომ რომ ვისაც მიაკითხავენ, ვისაც დაურეკავენ, ყველანი ისინი ჩაითვლებიან ახლო კონტაქტებად. ეს ერთი. ახლა მეორე აქ იყო მოხალისეობაზე ლაპარაკი და დაავადებათა კონტროლის ცენტრი არ არის ის ინსტანცია, ვინც ამ შემთხვევაში მოხალისეობის მოხალისეობის ინსტიტუტს გამოიყენებს. ჩვენ მოხალისეს ვერ გამოვიყენებთ ერთ ლაბორატორიაში მოგეხსენებათ. ვერ გამოვიყენებთ ერთ კონტაქტების მოძიებაში. და ვერ გამოვიყენებთ ერთ მათ მესაუყურეობაში. ამიტომ მოხალისეობის თემა დაავადებათა კონტროლის ცენტრის ფუნქციებს ამ შემთხვევაში საერთოდ ცდება. არა, რეკომენდაციები არის ერთნაირი ყველასათვის მოხალისეების ტრეინინგიც არ არის საჭირო დაავადებათა კონტროლის ცენტრი მოხალისეების ტრეინინგში ჩვენ სატრეინინგო მასალა უამრავი გვაქვს გავრცელებული არსებობენ სამსახურები რომლებსაც უკვე თვითონაც არიან რომ ანუ ტრენერების ტრეინინგი მოვახდინეთ ჩვენ ასე რომ ამ შემთხვევაში ჩვენ მოხალისეების ძალიან კარგია მაგრამ არის რაღაც სპეციფიკური სამუშაოები სადაც მოხალისეებს ვერ გამოვიყენებთ და კიდე თუ შეიძლება
ბატონო, ჩვენი პროგნოზი როგორია შიდა გავრცელებაზე, რადგან უკვე შეიძლება საუბრობთ 2 დღეა. როდიდან თუ შეიძლება ამის თქმა, როდესაც შეიძლება დაიწყოს? და ყველაზე ცუდი სცენარი რა შეიძლება იყოს თქვენი არხი? მე არ ნოსტრადამუსი ნამდვილად არა ვარ და არც ვანგა აქედან გამომდინარე სიტუაციის და მიხედვით ყველაფერი იქნება ქვეყანაში იმის და მიხედვით გაკეთდება რაც იქნება მოსალოდნელი ეპიდსიტუაცია. აგრესიულ ტესტირებაზე ერთი რომ როდიდან უნდა დაიწყოს და თქვენი რეკომენდაცია რა იქნება? ყველა კლინიკაში უნდა იყოს სამწუხაროდ და მეორე ბავშვებთან მიმართებაში საქართველოში არის მაღალი პროცენტული მაჩვენებელი. ბავშვებში როგორ ვითარდება ეს და რატომ ხდება რომ თითქოს ბავშვებს არ ეკარებოდა ეს დაავადება, მაგრამ საქართველოსთან არა, ბავშვებს არ ეკარება, არავის არ უთქვამს. ნუ აი შედარებით სხვანაირად არის. და ის რომ თქვა ჩვენთან გამოვლინდა და ჯერ სტატისტიკაზე ლაპარაკი საერთოდ როდესაც შემთხვევების რაოდენობა 40-იც არ არის ქვეყანაში და რაიმე სტატისტიკაზე არასერიოზულია უბრალოდ ლაპარაკი ამ დროს. როდესაც ჩინეთმა გამოაქვეყნა სტატისტიკა 75,000 შემთხვევაზე, იქიდან შეიძლება გამოიყვანოს სტატისტიკა. ჯერჯერობით ბავშვები ისევ რჩებიან, ასე ვთქვათ, საბედნიეროდ, როგორც დაბალი რისკის მქონე დაავადების, ვთქვათ, მიმღებლობასთან დაკავშირებით, ასევე განსაკუთრებით დაავადების სიმძიმესთან დაკავშირებით, თუმცა ბავშვები რისკს წარმოადგენენ დაავადების გავრცელებასთან დაკავშირებით, რადგანაც მათ თვითონ ძალიან მსუბუქად გადააქვთ, ამიტომ ისინი შეიძლება იყვნენ დამატებითი წყარო, ვთქვათ, გავრცელების თავის იგივე ბაბუებისა და ბებიებისათვის. თქვა ბევრი წესი რომ მაგალითად 6 კვირის შემდგომ რაღაცა იკლებს ვირუსის გავრცელება 8 კვირის შემდგომ ანუ თუ არის ეს ასე ვთქვათ რეალობასთან ახლოს და თუ შეგვიძლია ვთქვათ ჩვენც რაღაცა ვთქვათ თუ რაღაცა 8 კვირის ჯერჯერობით ჩვენ გვაქვს ჩინეთის სცენარი რომელიც შეგვიძლია განვიხილოთ სამაგალითოდ, სამწუხაროდ ჯერ არა გვაქვს სხვა ქვეყნების სცენარები, იმიტომ რომ არ მომხდარა ჯერ ეს. ანალოგიები შეიძლება გაკეთდეს მათემატიკური მოდელირებით და კეთდება ეს, სხვა დაავადებებთან დაკავშირებით როგორ ხდებოდა, ასევე რა თქმა უნდა ვითვალისწინებთ ჩინეთის მოდელსაც. Bilisis კლასტერთან დაკავშირებით თქვენ თუ გაქვთ რეკომენდაციები ეთქოთ საფრთხეს მუნიციპალური ტრანსპორტში იმიტომ რომ დღეს უფრო გაიზარდა მოთხოვნა და ადამიანები ვერ იცავენ დისტანციას. ამაზე მე შემიძლია ერთი ასე ვთქვათ პასუხი გავცე ყველა ამ კითხვას. ჩვენი რეკომენდაცია რომელიც რამდენადაც ვიცი სოციალურ ქსელებშიც ყოფილა ატაცებული დარჩით სახში. და ბატონო, ერთი მინდა კითხოთ თბილისის კლასტერთან დაკავშირებით, ბატონო, თბილისის კლასტერთან დაკავშირებით, რომელსაც ქალბატონი ეგ საუბრობდა, რამდენი არის ადამიანი აი ამ კლასტერში უკვე და რამდენთან მიმართებაში მიმდინარეობს დაკვირვება, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ. ბევრზე. ბევრზე. აი რამდენზე, ბევრზე. ყოველდღიურად შეიძლება მოემატოს, იმიტომ რომ ყველგან გინდება ახლო კონტაქტები. ახლო კონტაქტი არის 15 წუთი. და მეტი 1 მეტრი და ნაკლებ დისტანციაზე კონტაქტი. კონკრეტულად რამდენია დაკვირვების შეგიძლიათ ვთქვათ ბატონო, ამას 30-ზე მეტი. 30-ზე მეტი და ერთიც არ მიხარით აგრესიულ ტესტირებაზე არ გამეცეთ პასუხი. რაზე? დაიწყოს ეს ტესტირება და ყველა კლინიკა როცა სიტუაცია მოითხოვს, მაშინ დაიწყება ეს და ეს განხორციელდება მაქსიმალურად ბევრ ადგილას. ანუ ეს მეოთხეული გადაცემები როცა მაშინ არა, ეს იქნება მეოთხეულის მერე, უფრო ფართო გავრცელების დროს. ეს იყო განცხადება მთავრობის ადმინისტრაციიდან, სადაც ჯანდაცვის ჯგუფის შეხვედრა დაასრულდა, მას ასე აგრესიულ ტესტირებაზე ქვეყანა გადავა მაშინ, როდესაც ამისი საჭიროება იქნება და ჯანდაცვის მინისტრის მტკიცებით დაავადების გავრცელების გზა ისევ ცნობილია და ამ ხრივ განსაკუთრებულ საფრთხეს ის ვერ ხედავს და კიდევ ერთი რაც მოვისმინეთ, უпростоრად რაც არ უთქვამთ მთავრობის წარმომადგენლებს, ახალი რეგულაციები და შეზღუდვები ამჯერად ხელისუფლებას არ დაუწესებია, დაახლოებით 9 საათში კი იქ უკვე ეკონომიკური
ეკონომიკური ჯგუფის შეხვედრა დაიწყება, ნახოთ რა შედეგი დასრულდება იქ ეს საბჭოს ეს მორიგი სხდომა და მანამდე ბორჯომი, სადაც სასტუმროები უკვე იკეტება. თანამშრომლებს დასაქმებულები შვებულებაში ხანგრძლივი ვადით უშვებენ. საპარტნიორო ფონდის მფლობელობაში არსებული სასტუმრო ბორჯომი ლიკანი თვის ბოლოდან მუშაობას წყვეტს და 200-მდე თანამშრომელს უხელფასო სამთვიან შვებულებაში უშვებს. ამ ფაქტს ოპოზიცია აპროტესტებს. ბორჯომში ამბობენ, რომ სახელმწიფო კერძო სასტუმროების მფლობელებს აძლევს ძალიან ცუდ მაგალითს. გიორგი ახალკაცი მუშაობს დილიდან ბორჯომში და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვრთება. გიორგი გისმენთ. მიშა, საპარტნიორო ფონდის საკუთრებაში არსებული სასტუმრო ბორჯომი ლიკანი მუშაობას თვის ბოლოდან შეწყვეტს. ამის შესახებ ინფორმაცია სასტუმროს ადმინისტრაციამ თანამშრომლებს გუშინ საგანგებოდ გამართულ თათბირზე მიაწოდა და ამის მიზეზად ქვეყანაში კორონავირუსის გამო შექმნილი მძიმე ვითარება დაასახელა. ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ სასტუმროს თანამშრომლებს, რომლებიც ამბობენ, რომ მათ დირექციამ მოსთხოვა თავად დაწერონ განცხადებები სამსახურიდან 3 თვით უხელფასო შვებულების წასვლის შესახებ. ისინი აცნობიერებენ, რომ აღმოჩნდებიან საკმაოდ რთულ ფინანსურ მდგომარეობაში, თუმცა აქვე ამბობენ, რომ სხვა გზა უბრალოდ არ აქვთ. 1 აპრილიდან იქნა გადაწყვეტილება მიღებული, რომ დაიკეტოს სასტუმრო. არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე ჩვენივე უსაფრთხოებისთვის და სტუმრების უსაფრთხოებისთვის დათმობდა. ამ ეტაპზე დაგეგმილია მაქსიმუმ 3 თვით დაკეტვა, თუმცა თუ სიტუაცია გამოსწორდება, აუცილებლად გავხსნით უახლოეს მომავალში, სავარაუდოდ 1 მაისიდან. თუმცა ეს დამოკიდებულია, რა თქმა უნდა, არსებულ სიტუაციაზე. ამ ეტაპზე იგეგმება უხელფასო შვებულებაში კი. ყოველთვის შეიძლება ეს იყოს გარკვეული დისკომფორტი, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ჩვენივე ჯანმრთელობა, შესაბამისად აბსოლუტურად გაგებით ვცდილობთ, რომ მოვეკიდეთ არსებულ სიტუაციას. როგორი სიტუაციაც იქნებოდა, რასაც გვეთქვენ, იმის გაკეთება მოგვიწევს, იმიტომ რომ ფიზიკურად თუ ხალხი არ იყო, ალბათ ვერ გადაიხდიან თანხას. ყველა დამოკიდებული არის ხელფასზე, თუმცა თითოეული ჩვენგანი, ისევე როგორც მე, ისევე როგორც ნებისმიერი თანამშრომელი, ალბათ ცდილობს, რომ გაგებით მოეკიდოს. გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ მაქსიმალური ვადით 90 დღიანი ვადით უხელფასო შვებულებებში გაგვეშვა და გავსულიყავით ყველა თითოეული თანამშრომელი. მაგრამ ეს პერიოდი 1 აპრილიდან არის გადაწყვეტილება მიღებული. ეს პერიოდი მაქსიმალურად 1 აპრილამდე დავიცვათ ყველანაირი ზომები უსაფრთხოების. ბორჯომი ლიკანის ადმინისტრაციის გადაწყვეტილებას მწვავედ აკრიტიკებს ადგილობრივი ოპოზიცია. ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ბორჯომის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეს, რომელიც აცხადებს, რომ სახელმწიფოს მხრიდან ეს არის ძალიან ცუდი მაგალითი კერძო სასტუმროების მისამართით და არ არის გამორიცხული, რომ კერძო სასტუმროებმაც თანამშრომლები ამის შემდეგ ერთმანეთის მიყოლებით სახლში გაუშვან. იქიდან გამომდინარე, რომ საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელს ხელფასი აქვს 27,000 ლარი. თვითონ თუ შეიწყვიტავს ამ ხელფასს, თუ დარჩება ხელფასის გარეშე 3 თვის მანძილზე, ის შეძლებს, რომ მაგალითად 3 თვის მანძილზე 54 თანამშრომელს გადაუხადოს ხელფასი. ამასთან ერთად 3 თვის წინ კონკრეტულ ობიექტზე იყო პროტესტი სამუშაო პირობების გაუმჯობესების თაობაზე. ამ პროტესტში მონაწილე თანამშრომლები ნელ-ნელა ეტაპობრივად გაანთავისუფლეს. ეს არის მაგალითი სახელმწიფო დაფინანსებაზე მყოფი ორგანიზაცია, როგორ ექცევა თავის თანამშრომლებს. საპარტნიორო ფონდის საკუთრებაში არსებული სასტუმრო ბორჯომ ლიკანში დასაქმებული არის 200-ზე მეტი ადამიანი. თვის ბოლოს სამსახურიდან 3 თვით წასვლა მოუწევს 200-მდე ადამიანს. აქ დარჩება სასტუმროს მცირე პერსონალი, მათ შორის დაცვის თანამშრომლები დარჩებიან. გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით განმარტებები ადმინისტრაციას დღეს არ გაუკეთებია. ჩვენ აქ ვითხრეს, რომ დირექტორი თბილისში იმყოფება. გიორგი ახალკაცი გვერდებოდა ბორჯომიდან, სადაც სასტუმროები იხურება. და დაიკეტა ევროპაც. დღეიდან ევროპის კონტინენტი არაწევრი სახელმწიფოს მოქალაქეებისათვის ხურავს საზღვრებს. შეზღუდვა ძალაში დარჩება მომდევნო 30 დღის განმავლობაში. თუმცა შეიძლება ეს საკმარისი არ აღმოჩნდეს და ვადა კიდევ გახანგრძლივდეს. მიზეზი ევროპაში არსებული მძიმე ვითარებაა, რომელიც ყოველდღურად უკონტროლო ხდება და ვირუსით სულ ახალ ქვეყნებში და საკმაოდ სწრაფი ტემპით ვრცელდება. რა ხდება მსოფლიოში? ნათია გოგსაძე გვიერთება ახლა მთავარ სტუდიასთან. ნათია, როგორია ბოლო მონაცემები და ბოლო ინფორმაცია ამ დროისთვის?
დიახ, მეორე მსოფლიო ომის დიდი ეკონომიკური დეპრესიისა და 9 სექტემბრის ტერაქტის შემდეგ ასეთი მძიმე გამოწვევის წინაშე ისე როგორც ევროპა, ასევე მსოფლიო არ დამდგარა. აქედან გამომდინარე ევროკავშირმა მიიღო უპრეცედენტო ზომები, რომ ისინი კეტავენ თავის გარე საზღვარს, ვინაიდან თანდათან უფრო მატულობს იმ ქვეყნების რიცხვი, სადაც შეაღწია COVID-19-მა. 155 ქვეყანაშია უკვე ინფიცირებულები, თუმცა მონტენეგრო იყო ევროკავშირში ბოლო ქვეყანა, სადაც არ იყო გამოვლენილი COVID-19-ის დაინფიცირების შემთხვევები და ახლა უკვე ვირუსმა მონტენეგროს ტერიტორიაზე შეაღწია. სწორედ აქედან გამომდინარე, რომ ეს ყველაფერი ეხება არა მხოლოდ ჯანმრთელობას, ადამიანთა ცხოვრების წესს, ეკონომიკას და მის რეცესიას, ევროკავშირმა მიიღო უპრეცედენტო ზომები, რომ ჩაკეტოს მისი გარე საზღვარი და ასე ებრძოლოს მტერს, რომელიც უხილავია, მაგრამ ძალიან სწრაფად მოქმედებს ადამიანების წინააღმდეგ. ვირუსის გლობალური გავრცელების შემცირების მიზნით შევთანხმდით გავაძლიეროთ ჩვენი გარე საზღვრები. მივიღეთ ევროკომისიის შეთავაზება, რომ გარდა აუცილებელი შემთხვევებისა, ევროპის ტერიტორიაზე მოგზაურობა 30 დღით შეიზღუდოს. ვირუსის შესაჩერებლად და ჯანმრთელობის დასაცავად გატარებული ყველა მართებული ზომა დიდ დარტყმას აყენებს ეკონომიკას. ეს არის საგარეო შოკი, რომელიც მთელს მსოფლიოს ურტყამს. ასეთი რამ ჩვენ არასდროს გვქონია. მტერი არის ვირუსი და ამიტომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რომ დავიცვათ ჩვენი ხალხი და ეკონომიკა. და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნოთ, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რაც საჭიროა და სიტუაციის ესკალაციის მიხედვით უყოყმანოდ გავატარებთ დამატებით ზომებს. უკეთეს ზომებს მიმართავს შეერთებული შტატებიც და ოფიციალური ვაშინგტონი აპირებს ებრძოლოს არა მხოლოდ იმ რისკებს, რომელიც ადამიანთა სიცოცხლეს უქმნის ვირუსი, არამედ იმ ეკონომიკურ პრობლემებს, რომელსაც მოიტანს სავარაუდოდ შეერთებულ შტატებშიც და მთელს პლანეტაზე. უკვე ვრცელდება ინფორმაცია, CNN-ი ავრცელებს ამ ცნობებს, რომ შეერთებული შტატების ფინანსთა მინისტრმა განაცხადა, რომ 20%-ით მოიმატებს შეერთებულ შტატებში უმუშევრობა ამ ვირუსის გავრცელების შემდეგ, სწორედ ამიტომ აპირებს ამერიკა, რომ მიიღოს უპრეცედენტო ზომები და ტრილიონი გამოყოს ბიუჯეტიდან იმისთვის, რომ მაქსიმალურად შეამციროს რისკები და ეფექტი და ზარალი, რომელსაც COVID-19 მოუტანს ქვეყანას, ბიზნესს და ეკონომიკას. წარმოადგინეთ წინადადება, რომელიც ეკონომიკაში ტრილიონი დოლარის ჩადებას გულისხმობს. ეს წლიურ შემოსავალზე 300 მილიარდი დოლარით მეტია. ინიციატივას ესხების გადახდაში დახმარებას, თითოეული მოქალაქისთვის 1000 დოლარის გადახდას და მცირე ბიზნესისთვის დახმარებას გულისხმობს. მე ვფიქრობ, რომ კონგრესს ამერიკელი მუშებისა და მცირე ბიზნესის ბედი უნდა აღელვებდეს. ეს არის სიტუაცია, როდესაც მთავრობამ ეკონომიკაში ფული უნდა ჩადოს. გვინდა დავრწმუნეთ, რომ ბიზნესის მფლობელებს ფული აქვთ. ჩვენ არ ვაპირებთ ბიზნესში კაპიტალის ჩადებას თანხის შესანახად. გსურს დავეხმაროთ მათ, რათა სახელფასო სისტემა უზრუნველყონ. და ამ ფონზე განსაკუთრებით იძაბება შეერთებული შტატებისა და ჩინეთის ურთიერთობები. ორი ზესახელმწიფო მედია ომშიც კი გადავიდა და ახლა ოფიციალური პეკინი აპირებს, რომ გააძევოს ქვეყნიდან Wall Street Journal-ის, Washington Post-ის ჟურნალისტები და ამით უპასუხოს ერთგვარად შეერთებული შტატების რამდენიმე კვირის წინ გაკეთებულ დემარშს, როდესაც ჩინელ ჟურნალისტებს სახელმწიფო დეპარტამენტმა აუკრძალა მუშაობა, როგორც მაიკ პომპეომ განცხადება გააკეთა საგანგებო, მიანიშნა, რომ ეს გადაწყვეტილება შეერთებულმა შტატებმა არა მიიღო მათი არა როგორც მედიის წარმომადგენლების წინააღმდეგ, არამედ ისინი სხვა ტიპის საქმიანობაში იყვნენ შემჩნეული. საპასუხოდ კი ჩინეთიც იღებს ზომებს და უკვე აკრძალვებს უწესებს ამერიკელ ჟურნალისტებს. ჩინელები გვეტყვიან, რომ მათ სურთ ყავდეთ ხალხი, რომლებმაც ბევრი იციან მათი ქვეყნის შესახებ, თუმცა ისინი განაგრძობენ ისეთ ქმედებებს, რაც თქვენ ნახეთ, როდესაც ისინი უარსეუბნევიან მსოფლიოს რეალურად ვიცოდეთ რა ხდება მათ ქვეყანაში. ისინი კი, ვინც ჩვენ გამოვააშკარავეთ, რამდენიმე კვირის წინ არ წარმოადგენენ მედიას. და რაც შეეხება COVID-19 და მისი გავრცელების არეალს, უკვე როგორც ცნობილი გახდა, კორონავირუსით დაინფიცირებულები არიან ფეხბურთელთა და კალათბურთელთა შორისაც. მათ შორის არის NBA-ის ორგზის გამარჯვებული და გამორჩეული ვარსკვლავი კევინ დურანტი, რომელსაც დაუდასტურდა უკვე COVID-19 და ეს უკვე ნაციონალურ საკალათბურთო ასოციაციაში მე-7 შემთხვევაა. იუვენტუსის ერთ ფეხბურთელს ფრანკ მატუდისაც აღმოაჩნდა კორონავირუსი და ეს გუნდისთვის უკვე
უკვე მესამე დაინფიცირებული ფეხბურთელია. და რაც შეეხება საერთო მონაცემებს, მე ბოლო ოფიციალურ ცნობებსაც მოგაწვდით, უკვე ყოველწუთიერად და ყოველწამიერად იცვლება ეს მონაცემები და იზრდება დაინფიცირებულთა რიცხვი მთელი მსოფლიოს მასშტაბით 198,178 ადამიანია დაავადებული, სამწუხაროდ გარდაცვლილია 7,954 კაცი, ხოლო გამოჯანმრთელების 81,960 შემთხვევა აქ მსოფლიოს სულ COVID-19-მა 155 ქვეყანაში შეაღწია. ნათია, მე რაც თვალში მომხვდა ეს არის ის, რომ ძალიან ცოტაღა დარჩა 200,000-იან ნიშნულამდე, რაც ერთგვარი ფსიქოლოგიური ბარიერი იყო ბოლო დღეების განმავლობაში. ნათია გოგცაძე იზრდება ყოველწუთიერად ნამდვილად. კი და მე სამწუხაროდ ეჭვი მაქვს, რომ დღის ბოლომდე ეს მაჩვენებლები კიდევ მნიშვნელოვნად გაიზრდება. ნათია გოგცაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში და შემდგომ გამოშვებებშიც ბუნებრივია ის მოგვაწვის ინფორმაციას თუ რა ხდება მსოფლიოში და რა ხდება ევროპაში, რომელიც ახლა ყველაზე უფრო ასე ვთქვათ ეპიცენტრი არის ვირუსის გავრცელებისა. ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას, ჩაიკეტა საქართველოს ცაც უკვე 9 საათია სამივე საერთაშორისო აეროპორტი ქვეყანაში რეგულარულ რეისებს აღარ ემსახურება. სრულდება მხოლოდ სპეცრეისები და ჩვენს ქვეყანაში მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებს აქვთ შემოსვლის საშუალება. კორონავირუსის გავრცელების ეპიცენტრიდან დაბრუნებულები პირდაპირ კარანტინში გადახავთ, დანარჩენებს კი თვითიზოლაციის რეკომენდაციას აძლევენ და სახლში უშვებენ. ჩემი შვილი ჩამოფრინდა საფრანგეთიდან და გადაიყვანეს კარანტინში, ეხლა ამერიკა კახეთში. შექმნილი მდგომარეობის გამო უნივერსიტეტში სწავლა შეჩერდა და შესაბამისად იქ უკმათ ყოფნას ონლაინ ლექციებს აქედანაც თამამად შეძლებს. ძალიან დაიძაბა სიტუაცია საფრანგეთში. მაგრამ ბევრი არ აქცევს ყურადღებას დადიან და მაგიტო იზრდება ჩემი აზრით ის მაჩვენებელი. კი, სიცხე გამიზომეს. ძალიან ბევრი ადამიანი გადაიყვანეს გვერდზე. იმიტომ სიცხე ჰქონდათ. პირდაპირ მისკი და ჩავდი. გითხრეს თვითიზოლაციაში გადადით, ხო? დიახ. მერე პირბადის გარეშე გამოგიშვეს. სახლამდე რითმით იყავთ? მანქანამდე. შვედეთიდან. რამე რეკომენდაცია თუ მიიღეთ თვითიზოლაციის მაგალითად? კი, აი მომცეს რაღაც და მარტო უნდა ვიყო სახლში. საიდან ჩავუბრუნდით? რუსეთიდან. გაგვაფრთხილეს, რომ თვითიზოლაციაში უნდა ვიყოთ, თორემ ჯარიმას გადაგვახტევებენ. ნიდერლანდებიდან თვითიზოლაცია გამომიწერეს. იქ დარჩენას, მე თუ სიტუაცია გართულდებოდა რაღაც გადავწყვეტა, რომ მაინც აქ ყოფილიყავი და აქ დავრჩენილიყავი. საქართველოს მოქალაქეები ბრიუსელიდან სამშობლოში დაბრუნებას ვერ ახერხებენ. თურქეთის ავიახაზებმა კორონავირუსის გამო ბელგიიდან ფრენა გააუქმა. ბილეთის საფასურს კი ადამიანები უკან ვეღარ იბრუნებენ. დავით ციხისელმა დასახმარებლად საქართველოს საელჩოს მიმართა, სადაც განუმარტეს, რომ ბილეთი ხელახლა უნდა შეიძინოს, რისი საშუალებაც მას არ აქვს. ბელგიაში მცხოვრები საქართველოს კიდევ ერთი მოქალაქე ნიკოლოზ გოგიაშვილი კი ბელგიაში არსებულ ვითარებაზე და პრობლემებზე ღვიყვება. უნდა ჩამობრუნიყავი 18 საქართველოში. თურქეთის ავიახაზებმა შეწყვიტა ბელგიასთან საჰაერო მიმოსვლა. საკონსულოს დაურეკეთ და შევატყობინე, რომ ესეთი ამბავში ვარ და რა გავაკეთო? კი მითხრეს, რომ ალტერნატიულ გზას გიპოვითო, მაგრამ უნდა მეყიდა ის ბილეთი. ბილეთი ხომ მქონა ნაყიდი? კიდე რაღაც უნდა მეყიდა. მაშინ ისე ის იკარგება? დიდად არ შეინიშნება პანიკა და უნდა აღვნიშნო, რომ ამოწურული აფთიაქებში ყოველგვარი სადეზინფექციო საშუალებების მარაგი. სწორედ ამიტომ დღეს უკვე საზოგადოებაში გაჩნდა პროტესტი მთავრობის წინააღმდეგ, რომ ბელგიის ხელისუფლებამ არ მიიღო ზომები დროულად. რადგან საქართველოსთან შედარებით ბელგიაში დაინფიცირებულების რაოდენობა გაცილებით დიდია და ეს უკვე აღწევს 900 ადამიანს. სწორედ ამიტომ დღეს უკვე ხალხი ფიქრობს, რომ ბელგიამ რაც შეიძლება დროულად უნდა მოახდინოს რეაგირება, რადგან შესაძლოა ჩვენთან განმეორდეს იტალიის მაგალითი. დახმარებას ითხოვენ პოლონეთში დარჩენილი საქართველოს მოქალაქეებიც. მარიამ ხუნწარია ყვება, რომ პოლონეთში კორონავირუსის საფრთხის გამო ქართველები სამსახურებს მასიურად კარგავენ. ბილეთის მაღალი ფასის გამო კი სამშობლოში დაბრუნებას ვერც სპეცრეისით ვერ ახერხებენ. საქართველოს მოქალაქეებმა დასახმარებლად საელჩოს მიმართეს, სადაც განუმარტეს, რომ ბილეთების ყიდვა მათ საკუთარი ჯიბიდან მოუწევთ. მუშაობდი რესტორანში და დაკეტილი არის რესტორანი. უბრალოდ არ გვაქვს იმის სახსრები, რომ აი მართლა ჩვენთვის ეს ძალიან ძვირი ღირს ეს ბილეთი რაც ღირდა. გუშინ რო შესრულდა ვარშავა თბილისის რეისი, ბილეთი
ღირდა 860 ლოდი, ჩვენ ძალიან დიდი სურვილი ქონდა, ჩემს გარდა, ჩემს უკან დგას 150 ადამიანი, რომელსაც სურვილი ქონდა წამოსულიყო გუშინ საქართველოში და დაეტოვია პოლონეთის ფედერაცია, რახან ჩვენთან არის каранტინი, ჩემს გარდა კიდე 5-სულიანი ოჯახები, ბავშვებიც არიან და არა აქვენ იმის საშუალება ამ ადამიანებს, რომ ამ დელი თანხა გადაიხადოთ. ჩვენ ვთხოვთ მთავრობას, რომ თუნდაც ის შეღავათიან ფასებში მაინც გაგვიკეთონ და დაგვაბრუნონ ჩვენს ქვეყანაში. ძალიან ისეთი მდგომარეობა არის, რომ ხალხი ზოგიერთი ჰოსტელიდანაც გამოყარეს, ფაბრიკები ნახევარზე მეტი დაიკეტა, სამსახურები და უბრალოდ სხვა გზა არ აქვს. მხოლოდ ერთი გზა გვაქვს დარჩენილი, რომლითაც უნდა დავბრუნდეთ ჩვენ სახლებში. თავის საერთოში კი არანაირი პრობლემა არ ქონია, ყველანაირად შეგვიძლია დახმარებას ყველაფერს, მაგრამ უბრალოდ წამოსვლა გვინდა რა, არის ხალხი მყავს ნაცნობები მეგობრები, რომლებსაც უნდა წამოსვლა. მე ლეგალურად ვიყოფები, მაქვს პოლონეთში ლეგალურად ყოფნის უფლება, მაქვს კარტოყობით, მაგრამ წამოსვლა მინდა, არ მინდა აქ დარჩენ, იმიტომ რომ არის საშიშროებების რომ კორონავირუსი გავსელდეთ. ფინალის ბილეთშიც გადავიხდით იმ თანხას, მაგრამ ძვირია რომ 160 ლოდიდან 1500 ლოდამდე ის ლოდის პოლონური კომპანიის, ავიაკომპანიის ფინალის ბილეთები და ძალიან ძვირია და იქნება რაღაცით რაღაც საშუალება გამონახოს იმ მთავრობამ ამ რაღაცა თუ იქნება საშუალება მაგისი რომ რაღაცნაირად ცოტა ნაკლები ფასი გადავიხადო, მე პირადად მაწყობს რა. მეც მაწყობს და სხვებსაც აწყობს რომ ნაკლები ფასი გადავიხადო და წამოვიდეთ და თუ იქნება მაგის საშუალება რომ რამენერად დაგვეხმაროთ. პოლიციამ თვითიზოლაციის წესების დარღვევისთვის იძულებით каранტინში კიდევ 28 პირი გადაიყვანა. ასეთი შემთხვევები საქართველოში სულ 10 რეგიონში გამოვლინდა. თვითიზოლაციის წესების დარღვევის გამო კი საკარანტინო ზონებში იძულების წესით ჯამში 99 ადამიანია გადაყვანილი. შინაგან საქმეთა სამინისტრო დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრთან ერთად 24 საათის განმავლობაში აგრძელებს თვითიზოლაციაში მყოფი მოქალაქეების მონიტორინგს. სახიფათო დაჭერობანას წერტილი უნდა დაუსვას ახალმა სანქციებმა, რომლის შემოღებასაც პარლამენტი უახლოეს დღეებში აპირებს და რომელსაც ბიურო უკვე ორშაბათს განიხილავს. ფიზიკური პირები, რომლებიც каранტინის წესს დაარღვევენ 3000 ლარით, ხოლო იურიდიული პირები 15000 ლარით დაჯარიმდებიან. თუმცა დოკუმენტაციის კენჭისყრა შესაძლოა ელექტრონული ფორმატით წარიმართოს, რადგან შექმნილი მდგომარეობის გათვალისწინებით საკანონმდებლო ორგანო დისტანციურ მუშაობაზე გადასვლას გეგმავს. უსუდან ჯაბანიშვილი შემოგვიერთება ახლა ამ თემის დეტალებით მთავარ ეთერში. უსუდან რა ეტაპზეა ამ ახალი კანონპროექტის განხილვა და იქნება თუ არა ეს პირველი დოკუმენტი, რომელსაც პარლამენტი დისტანციურად იმუშავებს. ამ დოკუმენტზე დისტანციურად მუშაობა დიდი ალბათობით ვერ მოესწრება, თუმცა უკვე მომავალ ორშაბათს დარეგისტრირდება ბიუროს ხდომაზე ეს კანონპროექტი და სავარაუდოდ მომავალი კვირიდანვე გამკაცრდება კანონი თვითიზოლაციის წესების დამრღვევი პირებისთვის. პირები, რომლებიც არ დაემორჩილებიან საკარანტინო წესებს, დაჯარიმდებიან 3000 ლარით, ხოლო იურიდიულ პირებზე განსაზღვრულია 15000 ლარი. იგივე ქმედების განმეორების შემთხვევაში კი უკვე გათვალისწინებულია სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა და სასჯელის სახით დაწესებული იქნება ან შინაპატიმრობა, ან 1 წლამდე პატიმრობა. მართულ გუნდში ამბობენ, რომ ამ კანონპროექტის ინიცირებას საფუძვლად დაედო რამდენიმე და არაერთი უპასუხისმგებლო მოქალაქის ქმედება, რომლებმაც დაარღვიეს საკარანტინო წესები და სხვა ადამიანის ჯანმრთელობას საკმაოდ დიდი საფრთხე შეუქმნეს. სწორედ ეს საკითხი არის ალბათ ერთ-ერთი უიშვიათესი გამონაკლისი, როდესაც მმართველი გუნდი და ოპოზიცია ერთ აზრზეა, მიუხედავად იმისა, რომ საპარლამენტო ოპოზიციის ერთი ნაწილი ბოიკოტის რეჟიმში იმყოფება, ისინი მხარს უჭერენ ამ ცვლილებებს და ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში თუ ამ კანონპროექტის დასამტკიცებლად მმართველი გუნდის წევრების მხარდაჭერა არ იქნება საკმარისი, ისინი მზად არიან, რომ ერთჯერადად დაესწროს ხდომას და ამ დოკუმენტის დამტკიცებას ხმა მისცენ. ჩვენ გვაქვს გარკვეული, მე ვიტყოდი უპასუხისმგებლო ქცევა, აქ ვაწესებთ და ვამკაცრებთ მიდგომებს, შესაბამისად გვაქვს მოლოდინი, რომ ჩვენი საზოგადოება ამ გამოწვევებსაც მაღალი პასუხისმგებლობით შეხვდება, იმ შემთხვევაში თუ რა თქმა უნდა მოხდება წესების დარღვევა, სახელმწიფო ვალდებული იქნება გამოიყენოს შესაბამისი აქციები და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ არის ვინმეს წინააღმდეგ მიმართული. ნებისმიერი ჩვენთანგანის მიერ ჩვენი ჯანმრთელობის დაცვა არის ასევე სხვისი ჯანმრთელობის დაცვა. ეს კარგად უნდა გავითავისოთ. ამ ფორს მაჟორის გათვალისწინებით, რომელიც დღეს ქვეყანაში არსებობს, სელექციურად თუ საჭირო გახდა ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის მონაწილეობა საპარლამენტო განხილვებში
ვირუსთან დაკავშირებული ზომების, ასე ვთქვათ, გატარებისას და ამ ზომებზე მსჯელობისას ჩვენ შესაძლოა განვიხილოთ მონაწილეობა მსგავს საპარლამენტო საქმიანობაში, თუმცა ამ ეტაპზე ამის, ასე ვთქვათ, ამის საჭიროება არ დგას, ხარს ვუჭერთ ზომების გამკაცრებას და ხელისუფლებას მოუწოდებთ, რომ გაატაროს შესაბამისი ზომები ამ მიმართულებით. მოსალოდნელია ქვეყანაში კორონავირუსის შემთხვევების მატება და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში პირველ რიგში თავად მთავრობას სახელმწიფო უწყებებს უფრო მეტი ინტენსივობით, უფრო მეტი პასუხისმგებლობით მუშაობა მოეთხოვება, თუმცა რა თქმა უნდა ეს არ გულისხმობს მოქალაქეთა მხრიდან უპასუხისმგებლო ქცევას, იმიტომ რომ ვირუსი ვრცელდება ადამიანების შორის კონტაქტით, ამიტომ იმ ადამიანებმა, ვინც არის ვირუსის მატარებელი, ან შესაძლებელია იყოს ვირუსის მატარებელი, რა თქმა უნდა დაიცვან ის რეკომენდაციები, რომელიც მოდის დაავადებათა კონტროლის ცენტრიდან, საქართველოს მთავრობიდან და უნდა უზრუნველყონ თვითიზოლაციის თუ კარანტინის წესების დაცვა, ამიტომ ამ მიმართულებით გარკვეული ღონისძიებების გამკაცრება შესაძლებელია, აუცილებელიც გახდეს. სწორედ კორონავირუსის საფრთხის გამო პარლამენტში უკვე დაიწყო მსჯელობა და საუბარი დისტანციური მუშაობის რეჟიმზე გადასვლაზე. იქიდან გამომდინარე, რომ ეს საკითხი ტექნიკურად საკმაოდ რთულად მოსაგვარებელი იქნება, მმართველ გუნდის წევრებმა ჯერ არ იციან, რა ფორმით გააგრძელებენ ისინი მუშაობას ან რა დრო დაჭირდება საორგანიზაციო საკითხების მოგვარებას, თუმცა დღეს პლენარულ სხდომაზე უკვე გაიჟღერა ერთ-ერთი დეპუტატის მხრიდან ინიციატივა იმის შესახებ, რომ ამ გადაწყვეტილების მიღება, ანუ დისტანციური მუშაობის პარლამენტის მუშაობის გაგრძელების შესახებ შეეძლოს გადაწყვეტილების მიღება სპეციალური ბრძანებით მხოლოდ პარლამენტის თავმჯდომარეს. მნიშვნელოვანია ეს მიდგომა, როდესაც საქართველოს პარლამენტი გადაწყვეტს შესაბამისად დისტანციურად საკუთარი უფლებების განხორციელებას. ეს არის ერთ-ერთი ნაბიჯი ზოგადად პრევენციის და ამ პასუხისმგებლობით საქართველოს პარლამენტი უნდა იქნას გამორჩეული. ჩვენ ვჯელობთ ამ საკითხზე, მივიღებთ ისეთ წესს, რომელიც განსაზღვრავს და რეგლამენტირებულს გახდის დისტანციური წესით პარლამენტის წევრის მიერ საკუთარი უფლებამოვალეობების შესრულებას. როდის შეიცვლის პარლამენტი საქმიანობის ფორმას, ეს ჯერჯერობით არის უცნობი, უმრავლესობაში ამბობენ, რომ ამ საკითხზე მიდის მსჯელობა, თუმცა კონკრეტული გადაწყვეტილებები საკითხის სირთულიდან გამომდინარე ჯერჯერობით მიღებული არ არის. რუსუდან ჯაბანიშვილი გვერდებოდა პარლამენტიდან. ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში მყოფ პაციენტებს კორონავირუსი არ დაუდგინდათ. კლინიკაში პასუხები 8 პაციენტთან დაკავშირებით მიიღეს და ყველა მათგანი უარყოფითი აღმოჩნდა. მათი მდგომარეობა კი დამაკმაყოფილებელია და მათ ნაწილს უკვე თვითიზოლაციაში სახლში გაუშვებენ. ამ დროისთვის კლინიკაში კორონავირუსის სიმპტომებით კიდევ 2 პაციენტი რჩება, რომელთა შემთხვევაში ანალიზებისთვის შედეგებს დღეს აიღებენ და ლაბორატორიაში გააგზავნიან. მათ მოგზაურობის ისტორია აქვთ და კლინიკაში თვითდინებით მივიდნენ. იმერეთის მასშტაბით მოწყობილ 3 საკარანტინო ზონაში კი სულ 238 მოქალაქეა მოთავსებული. უავე არის უარყოფითი. დღეს მოხდება მათი გადაჯგუფება თავის საინკუბაციო პერიოდის და დღეების მიხედვით ზოგს მოუწევს ერთეულებს ალბათ თვით იზოლაციაში ბინაზე წასვლა და უმეტესობა ალბათ გადავა კარანტინის ზონაში, სადაც იქნება თავისუფალი ადგილები. დღეს უკვე დილიდან 2 გამოჩნდა უკვე გამოსაკლები და ვიწყებთ ახალი ნაკადის მიღებას. წყალტუბოში ყავს დღეს მდგომარეობით 120 ბინადარი, 88-ზე ავიდა რაოდენობა ბინადრების საირმის საკარანტინო სივრცეში, 30 არის საჩხერის რაიონში, ძირითადად დაემატა გუშინ რაოდენობა ბინადრების საირმეს, ეს მოხდა გუშინ ჩამოსული რეისიდან გამომდინარე გზავრების გადმოყვანა და ასევე 2 პირი დაემატა, რომელიც უკვე ტესტირებულები იყვნენ კორონავირუსზე, უარყოფითია, მაგრამ მათი ინკუბაციის პერიოდის დასრულებამდე საკარანტინო დაკვირვებაზე ყოფნა აუცილებელ პირობას წარმოადგენს. ბათუმის ინფექციურ საავადმყოფოში დღეს გამთენისას საკარანტინო ზონიდან 2 ახალგაზრდა შეიყვანეს. ისინი მაღალი რისკის მქონე ევროპულ ქვეყნებში მოგზაურობდნენ.
პაციენტებს აღინიშნებოდათ ტემპერატურა, ისინი ბოქსირებულ განყოფილებაში მოათავსეს უკვე აღებული ანალიზები და მათი პასუხები დღის ბოლოსთვის გახდება ცნობილი. სულ ამ დროისთვის ინფექციურ საავადმყოფოს ბოქსირებულ განყოფილებაში 3 პაციენტია მოთავსებული, მათ შორის ერთ პაციენტს დადასტურებულად აქვს კორონავირუსი COVID-19. მისი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ბათუმის ინფექციურ საავადმყოფოში ერთი დადასტურებული შემთხვევა არის და კურნალობს ჩვენთან აგზელებს კურნალობას, მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ჩივილები ამჟამად არ გააჩნია პაციენტს და დამაკმაყოფილებელია მდგომარეობა. ორი ახალი შემთხვევა არის, რომელიც სავარაუდოდ ითვლება, რომ დასაზუსტებელი არის ჯერ კიდევ მათი ანალიზები აღებულია, გაგზავნილია ლაბორატორიაში და ველოდებით მათ პასუხს. ორივე შემოსული არის საკარანტინო ზონიდან, ორივენი არის მოგზაურობის ისტორიით და ჰქონდათ მცირედ გამოხატული ცხელება და ჰქონდათ ოდნავ გამოხატული კატარალური მოვლენები, ეს ყელის ტკივილი, წამოხველება და ასე შემდეგ. კახეთის რეგიონში კი ამ დროისთვის თვითიზოლაციაში 198 პირი იმყოფება. აქედან 4 მოქალაქე ლაგოდეხის სასაზღვრო გამშვები პუნქტიდან მაღალი ტემპერატურით ინფექციურ საავადმყოფოში გადაიყვანეს და შესაბამისი კვლევა უტარდებათ. თელავში საკარანტინო ზონაში მოთავსებული მოქალაქეების ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ ეტაპზე დამაკმაყოფილებელია. შეზღუდულია ყოველგვარი თავმკრილობები მთელი რეგიონის მასშტაბით, მათ შორის არ ჩატარდება არც ნოვრუზ ბაირამის აღსანიშნავი ღონისძიებები და არც სხვა რელიგიური თუ სახალხო დღესასწაულები გაიმართება. Ლიანად აიკრძალა რესტორნების, კაფეების, ბარების და ესეთი ტიპის დაწესებულებების ფუნქციონირება და იქ სტუმრების მიღება. ესეთი ტიპის დაწესებულებებს უფლება აქვთ იფუნქციონირონ მხოლოდ პროდუქტის ან გზა საკვების გატანის რეჟიმში. ამავდროულად მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ შეიზღუდოს და აიკრძალოს სამარშრუტო ტაქსების და სხვა ესეთი ტიპის ავტოტრანსპორტის მუშაობა. ვეცით, რომ ეხლა მუსლიმი მოსახლეობისა ჩვენი მოქალაქეებისთვის არის სადღესასწაულო დღეები, ნავრუზ ბაირამი, ჩვენ მათანაც ჰქონდა შეხვედრები მუნიციპალიტეტის მერებს და უხსნით, რომ ის ტრადიციული საზეიმო სუფრები, რომელიც იწყობა, ეს სუფრებიც უნდა შეიზღუდოს და აიკრძალოს. კახეთის მასშტაბით თვითიზოლაციაში იმყოფება 198 მოქალაქე. გუშინ მოიხსნა თვითიზოლაციიდან 5 მოქალაქე. 11 მათგანი განაგრძობს თვითიზოლაციაში ყოფნას თბილისში. 5 მოქალაქე გადმოყვანილია ლაგოდეხის სასაზღვრო პუნქტიდან მაღალი ტემპერატურის დაფიქსირების გამო თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში. 3 ადამიანი გადაყვანილია კარანტინში თვითიზოლაციის რეჟიმის დარღვევის გამო. ევროპული საქართველოს აქტივისტები კი ქვეყნის 7 ქალაქში თვითიზოლაციის წესების დაცვაში იმ მოქალაქეებს დაეხმარებიან, ვინც ასაკოვანია და მარტო ცხოვრობს. თბილისში, ბათუმში, ახალციხეში, გორში, ზუგდიდსა და რუსთავში აქტივისტები ამ ადამიანებს ყოველ კვირეულად მიუტანენ საკვებს და სადეზინფექციო საშუალებებს. ევროპული საქართველო გამოდის ინიციატივით დაეხმაროს 70 წელს გადაცილებულ მარტოხელა მოხუცებულებს და ასეთ ოჯახებში უზრუნველყოს პროდუქტის და პირველადი მოხმარების ნივთების რეგულარული მიტანა, მანამ სანამ არ დასრულდება რეგულაციები და სანამ არ დასრულდება კრიზისით გამოწვეული თვითშეზღუდვა. ამას ჩვენ გავაკეთებთ საკუთარი სახსრებით, ამას გავაკეთებთ საკუთარი ძალებით. ჩვენ გვყავს მოხალისეები, რომლებისგანაც შეიქმნება ჯგუფები და რომლებიც რეგულარულად, ყოველკვირეულად ასეთ ოჯახებს მიაწვდიან აუცილებელ პროდუქტს და პირველადი მოხმარების ნივთებს. თბილისში და სხვა ქალაქებში, რომელიც იყო ჩამოილი, გვაქვს ოჯახების მარტოხელა მოხუცებულების ჩამონათვალი, ვისთანაც ვფიქრობთ, რომ დახმარება იქნება მნიშვნელოვანი, თუმცა იმავდროულად თბილისის მერს და შესაბამისი ქალაქების ხელმძღვანელებს საჯაროდაც მივმართავთ, რომ მოგვაწოდონ იმ ოჯახების და მარტოხელა მოხუცებულების სია, ვისი დახმარებაც ამ ეტაპზე კრიტიკულად მნიშვნელოვანია. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის, ჩვენ პირდაპირ ეთერში უკვე 3 საათზე დავბრუნდებით.